გამარჯობათ ბავშვებო. აბა დავიწყოთ. პირველი 3.5 მე-11-ს დამატებული 2.4 მე-11. 3-ს უნდა დავამატოთ ლუკა 2 არის 3-ს დამატებული 2 5 წილადის ხაზი 5-ს დამატებული 4 9 მე-11. კიდე დავწეროთ 6.2 მე-17-ს დამატებული 2.13 მე-17. 6 დამატებული 2 8.2-ს დამატებული 13 15 მე-17 აქ მიეწერება. აბა ლუკა და ანდრია ჩემთან ერთად ილაპარაკეთ. 3.2 მე-13-ს დავამატოთ 4 და 6 მე-13. აბა ჩემთან ერთად ლუკა 3-ს დამატებული 4 7 2-ს დამატებული 6 8 მე-13. აბა ანდრია 5 და 1 მე-17-ს დავამატოთ 4 და 4 მე-17. 5-ს დამატებული 4 9 1-ს დამატებული 4 5 მე-17. აბა ლუკა ჩემთან ერთად ილაპარაკე 6 შენ ილაპარაკე ლუკა 6.2 მე-7. ჩემთან ერთად ილაპარაკე ლუკა 6.2 მე-7 პლუს აბა ილაპარაკე 2.3 მე-7. 6 დამატებული 2 ილაპარაკე ჩემთან ერთად 8.2-ს დამატებული 5 ილაპარაკე ჩემთან ერთად 8.5 მე-7. აბა შენს გაიმეორე 8.5 მე-7. ეს შერეული წილადია, ესეც. რა ქვია მათ სახელი? შერეული წილადები. შემდეგი 4.2 მე-13-ს პლუს 10 და 4 მე-13. აბა ჩემთან ერთად ილაპარაკე, წაიკითხე აქ რა წერია? გაიმეორე 4.2 მე-13-ს პლუს 10.4 მე-13. 4-ს დამატებული 10 14 2-ს დამატებული 4 6 მე-13. კიდე დავწეროთ 11.4 მე-17-ს დამატებული 2.6 მე-17. აბა ჩემთან ერთად ილაპარაკე, წაიკითხე რა წერია აქ? ცოცხლად 11.4 მე-17-ს პლუს 2.6 მე-17. აბა ილაპარაკე ლუკა 11-ს დამატებული 2 13 4-ს დამატებული 6 10 მე-17. ხო გადავიდეთ მეორეზე. აბა ჩემთან ერთად ილაპარაკეთ ანდრია 5 და 3 მე-11-ს დამატებული 5 მე-11. ჩემთან ერთად 5 გადადის და 3-ს დამატებული 5 8 მე-11 მიეწერება. ეს არის როგორი წილადი? შერეული წილადია. აბა ჩემთან ერთად გაიმეორე ლუკა და ანდრია, ეს არის 5.8 მე-11. შემდეგი 6.4 მე-13-ს დამატებული 5 მე-13. ჩემთან ერთად გაიმეორე, ჯერ წაკითხვა უნდა ვისწავლოთ კარგად, რომ მე მათემატიკური ოპერაციის ჩატარება სწორად შევძლოთ. აბა ჩემთან ერთად ილაპარაკე ლუკა პატარა 6.4 მე-13 პლუს 5 მე-13. გაიმეორე შენ მე რაც ვთქვი 6.4 მე-13-ს პლუს 5 მე-13. აბა ცოცხლად 6 გადავა 4-ს დამატებული 5 9 მე-13. ეს როგორი წილადია ლუკა? გელოდები? თქვი აბა შერეული წილადია. ოჩახ. შემდეგი 4.2 მე-19-ს დავამატოთ 4 მე-19. წაიკითხე აბა ჯერ წაკითხვა ვისწავლოთ, შენ ჯერ პატარა ხარ 4.2 მე-19. აბა ჩემთან ერთად 4.2 მე-19. გაიმეორე ამას დამატებული 4 მე-19. ეს იქნება 4 გადავა 2-ს დამატებული 4
6 მე-19. როგორი წილადია ეს? გელოდები, აბა, მითხარი როგორი წილადია? შერეული წილადია. ოჩა, აი ასე. შემდეგი 5.1 მე-7-ს დავამატოთ 4 მე-7. აბა, ჩემთან ერთად გაიმეორე რა წერი აქვს? ჯერ წაკითხვა ვისწავლოთ, მე და შენ 5.1 მე-7-ს დამატებული 4 მე-7. ეს არის 5.1 დამატებული 4 5 მე-7. როგორი წილადია ეს? აბა, გაიმეორე როგორი წილადია, აბა? შერეული წილადია. ყოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ აქ შერეულ წილადს იძახი. დიახ. შემდეგ 2.3 3 მე-17 პლუს 8 მე-17. აბა, ჩემთან ერთად გაიმეორე ქართულად ჯერ წაკითხვა შევისწავლოთ. ლუკა 2.3 მე-17-ს პლუს 8 მე-17. ეს არის 2 გადავა 3 დამატებული 8 11 მე-17-დია. 4.5 მე-11-ს დამატებული 2 მე-11 უკაცრავად 2 მე-11. აბა, ჩემთან ერთად წაიკითხე ჯერ წაკითხვა ვისწავლოთ. აქ წერია 4.5 მე-11-ს დამატებული 2 მე-11. აბა, ჩემთან ერთად ილაპარაკე. 4 გადავა 5 დამატებული 2 7 მე-11. ეს როგორი წილადია, ლუკა? აბა, მიაძახე. ყოჩა, შერეული წილადი მე მგონია, შენ თქვი ეს სწორად. შემდეგ 1.1 მე-8-ს დამატებული 3 მე-8. ეს უდრის. კიდე ერთხელ ჩემთან ერთად წაიკითხე რა წერია? 3.1 მე-8-ს პლუს 3 მე-8. ეს იქნება 1 გადავა 1 დამატებული 3 4 მე-8-ია. ეხლა აქ 4 და 8 იკვეცება, მაგრამ ამ შეკვეცისგან ჯერჯერობით თავი შევიკავოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხას უსვამ. ლუკა, აქ შეიძლება ანდრიამ შეკვეცოს და პასუხი დაწეროს 1 და რამდენი? ხომ იცი, ლუკა, რამდენი უნდა დაწერო? 1, აბა, ყოჩა, 1 მე-2. 1 მე-2. აი, ლუკამ სწორად თქვა, მე დარწმუნებული ვარ. შემდეგი წინადადება არის მე-3. აი, აქ მარჯვნივ პასუხები რაც მივიღეთ, ლუკა და ანდრია, ყველა როგორი წილადებია? გელოდებით, აბა, როგორი წილადებია, მიაძახეთ? ყოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ორივემ სწორად თქვით, სწორად მიაძახეთ. შერეული წილადებია. ყოჩა. ეხლა მე-3 წინადადება. 4 მე-13 ეს არის წესიერი წილადი. თუ მრიცხველი მნიშვნელზე პატარა, ასე წილად წესიერი წილადი ეწოდება. აბა, გავიმეოროთ, ეს როგორი წილადია, ლუკა? მიაძახე, აბა? ყოჩა, აი, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ თქვი იქ წესიერი წილადი არისო. ყოჩა, ეს არის წესიერი წილადი. რატომ? იმიტომ რომ რიცხველი უფრო პატარაა მნიშვნელზე. ესაა რიცხველი, ესაა მნიშვნელი. შემდეგი. ამას დამატებული 5 მე-13. 5 მე-13 როგორი წილადია? წესიერი წილადია. ახლა შევკრიბოთ ეს. ყოჩა, 5 მე-13 წესიერი წილადია. რატომ? კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ლუკა? იმიტომ რომ რიცხველი, ანუ 5 უფრო პატარაა ვინმე მნიშვნელი, ანუ 13. შევკრიბოთ ახლა 4-ს უნდა დაამატო 5 და აქ დავწეროთ და მნიშვნელი გადავწეროთ. შემდეგი 5 მე-17-ს დავამატოთ 6 მე-17. 5 და ეს როგორი წილადია? წესიერი. ეს როგორი წილადია? წესიერი. მნიშვნელები როგორი აქვთ ორივეს? ერთნაირი. 5 დამატებული 6 11 და ის 17 გადაიწერება. შემდეგი 8 მე-19-ს დამატებული 7 მე-19. ეს უდრის 8 მე-19 როგორი წილადია? აბა, მითხარით, აბა, სწრაფად? ყოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მითხარით, აი აქ წესიერი წილადიაო. 7 მე-19 როგორი წილადია, ლუკა? აბა, სწრაფად?
კოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ თქვი 7/19 არის წესიერი წილადი. რატომ არის მასწავლებელმა რომ მკითხოს, რატომ არის 7/19 წესიერი წილადი? იმიტომ რომ მრიცხველი ნიშნულზე პატარაა და იმიტომ. შევკრიბოთ ახლა ეს მათემატიკური ოპერაცია ჩავატაროთ. მათემატიკური ოპერაცია არის 8-ს უნდა დაამატო 7 არის 15/19. დიახ. შემდეგი 4/11-ს დავამატოთ 5/11. 4/11 როგორი წილადია? აბა მიპასუხეთ. კოჩა, შენ ისა უკაცრავად მე შემეშალა, შენ არ უნდა შეგშლო და ეს არის წესიერი წილადი. ეს როგორი წილადია 5/11? წესიერი წილადია ესეც. იმიტომ რომ მრიცხველი ნიშნულზე უფრო პატარაა. და იმიტომ. ახლა მათემატიკურად შევკრიბოთ ეს ორი. 4-ს დამატებული 5 9/11-ია. დიახ. 6/13-ს დავამატოთ 2/13. 6/13 როგორი წილადია ბავშვებო? წესიერი წილადია. რატომ? მრიცხველი ნიშნულზე პატარა არის და იმიტომ. 2/13 როგორი წილადია? კოჩა, თქვენ თქვით მე დარწმუნებული ვარ, ლუკა და ანდრიამ 2/13 მიაძახეს იქ, რომ არის წესიერი წილადი. დიახ, წესიერი წილადია. იმიტომ რომ მრიცხველი ნიშნულზე პატარაა და იმიტომ. 6 ახლა მათემატიკურად შევკრიბოთ ეს 6 დამატებული 2 რამდენია? 8/13. 5/17-ს დავამატოთ 2/17. 5/17-ს დამატებული 2/17, 5-ს დამატებული 2 7-ია და 17 მივაწეროთ. შემდეგი გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მე-4 არის ბატონო ასეთი. 2/10-ს დავამატოთ 3 და 1/8. 2 არის მთელი. 3/1 არის შერეული წილადი. ამისი პასუხი იქნება 2-ს უნდა დაამატო 3 ლუკა, აქ უნდა დაწერო 5 და 1/8 უნდა მიაწერო. ეს როგორი წილადია? ხო, გელოდები, აბა მიაძახე. კოჩა, შენ მე დარწმუნებული ვარ, ლუკა, რომ შენ კარგი კაცი ხარ და აქ შერეულ წილადს მიაწერდი ამას. ული წილადია ეს. შემდეგი 3-ს დამატებული 5 და 2/9. 3-ს უნდა დავამატოთ 5, აქ უნდა დავწეროთ 8 და 2/9 უნდა მიაწერო, ხედავ? როგორი წილადია ეს 8/2/9? ნო, მითხარება გელოდები, როგორ? კოჩა, შერეული წილადია. მე დარწმუნებული ვარ, ლუკა, რომ შენ იქ სწორად იძახი 8/2/9 არის. დიახ, შერეული წილადია. კოჩა. შემდეგი 4-ს დამატებული 1/1/9. 4-ს უნდა დავამატოთ 1 და 5 და 1/9 უნდა მივაწეროთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ლუკა აქ სწორად იძახის. 5/1/9-ია თქვა ლუკა, მე ხვდები რომ ის სწორად ლაპარაკობს, აბა ჩემთან ერთად 5/1/9. როგორი წილადია ეს? ხო, როგორია? კოჩა, შერეული არისო ლუკა. კოჩა. 6 დამატებული 2/3/8. 6 უნდა დაამატო 2/8 და ის 3/8 უნდა მიაწერო. შენც ასე ლაპარაკობ ჩემთან ერთად, ხომ? ესე იგი 6 დამატებული 2/8 და 3/8 მივაწეროთ. ეს როგორი წილადია? კოჩა, შერეული წილადია. დიახ. შემდეგი 8/10-ს დავამატოთ 3 და 4/17. 8-ს დამატებული 3 11 და 4/17 უნდა მიაწეროთ. ჩემთან ერთად უნდა იძახო შენს ლუკა და ანდრია. 8-ს დამატებული 3 11 4/17 მივაწეროთ თქო. კოჩა, ეს როგორი წილადია? როგორია? კიდევ ერთხელ გეკითხები, როგორი წილადია? შერეული წილადია. კოჩა, მართალი ხარ, კარგია. 9-ს დამატებული 2/6/11. 9-ს დამატებული 2/11 და 6/11 უნდა მივაწეროთ. შემდეგ 1/10-ს დამატებული 1/1/7.
1-ს დამატებული 1 2 მთელია და ის 1/7-ით უნდა მივაწეროთ. დიახ. წავშალოთ ეს ხელს. ხელი რო არ შეგვიშალოს, ამიტომ ისიც წავშალე. მე-5 არის პირიქით. ახლა წერია ჯერ შერეული 3/1/7-ს დამატებული 2 მთელი. 3 მთელს უნდა დაამატო 2 მთელი არის 5 მთელი და ის 1/7-ია. ლუკა უნდა მიაწერო. აბა ანდრია, შენს დაეხმარე შენ ძამიგოს. 5 მთელი და 2/9-ს დამატებული 2 მთელი. 5 მთელს უნდა დაამატო 2 მთელი და აქ დავწერო უნდა 7 მთელი და ის 2/9 უნდა მიაწერო. აი აქ რაც ეწერა, იგივე წერია აქ, ოღონდ ადგილები აქვს შეცვლილი. შესაკრებთა ადგილების შეცვლით ჯამი არ იცვლება, ანუ პასუხი არ იცვლება, იგივე იქნება. ამას ნიშნავს ეს ქართულად. მათემატიკა კი არაა მთავარი, არამედ იაკობ გოგებაშვილის დედაენა. მაგალითად, 5/1 დამატებული 1/3/7 და 1/3/7 დამატებული 5 ერთი და იგივეა. ამის პასუხი 5 დამატებული 1 6/3/7 და აქაც 1 დამატებული 5 6/3/7. ეს ქართულად ასე გამოითქმება. ესაა შესაკრებები, ეს შესაკრებებია. შესაკრებების ადგილების შეცვლით ჯამი, ანუ შედეგი არ შეიცვლება. აბა ჩემთან ერთად გაიმეორეთ და აიღეთ როული და ჩაწერეთ წესი. მათემატიკაში ეს არის უბრწყინვალესი წესი. აბა ანდრია, შენ ჩაწერე და ის შენი პატარა ძმაც მოყვება შენ. ანდრია, ჩაწერე ქართულად. შესაკრებთა ადგილების შეცვლით ჯამი არ იცვლება. კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუ ვერ მოასარი იმ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ. შესაკრებთა ადგილების შეცვლით ჯამი არ იცვლება. აქ მე-4 მაგალითებში იყო მთელს დამატებული შერეული წილადი, აქ არის პირიქით შერეულს დამატებული მთელი. 6 მთელი და 3/11-ს დავამატოთ 4 მთელი. 6 მთელს დამატებული 4 მთელი არის 10 მთელი და 3/11 მიეწერება. 5 მთელი და 2/13-ს დავამატოთ 2. 5 დამატებული 2 7 მთელი და 2/13 მიეწერება. 5 მთელი და 4/19-ს დავამატოთ 13. 5 დამატებული 13 არის 18 მთელი და 4/19 მიეწერება. 6 მთელი და 2/17-ს დავამატოთ 5. 6 დამატებული 5 მთელი არის 11 მთელი და 2/17 მიეწერება. აბა ლუკა, ჩემთან ერთად თქვი, გაიმეორე, წაიკითხე. 4 მთელი 3/19 იყოს. ცუდად დავწერე, 19 დავწეროთ, ან 11 იყოს. აი 4 მთელი 3/11 პლუს 5 მთელი. 4 მთელს დამატებული 5 მთელი არის 9 მთელი და 3/11 მიეწერება. მე-6 წინადადება არის ასეთი. 2 მთელი 5/7-ს დავამატოთ 2/7. ეს არის 2 მთელი გადავა 5 დამატებული 2 არის 7/7. ეს იგივე არის რაც 7/7 არის 7/7 არის 1 მთელი და აი ამ 2 მთელს რო დავამატოთ აქაური 1 მთელი არის 2-ს დამატებული 1 3 მთელი ყოფილა პასუხი. ამის პასუხი, აბა ანდრია, შენ აუხსენი შენ ძმას, 2-ს დამატებული 7/7 1-ია თქო და 2-ს დამატებული 1 3-ია. შემდეგ 3 მთელი და 1/4-ს დავამატოთ 3/4. 3 მთელი გადავა 1-ს დამატებული 3 4/4 არა. იქნება ამის პასუხი, ანდრია, შენ აუხსენი შენ ძმას უფრო დაწვრილებით. 3-ს და 4/4 არის თქო. აგერ დავწეროთ 4/4 იგივე 1 მთელია. 4/4 რას ნიშნავს? ეს არის 1/4
ეს არის 2/4, ეს არის 3/4 და ეს არის 4/4, ანუ მთლიანად შეჭმული გაქვს ერთი ცალი შოკოლადი. აი ერთი ცალი შოკოლადი სულ გაქვს შეჭმული და ეს მთლიანად, ანუ სულ ქართულად 4/4 არის ერთი მთლიანი შოკოლადი. ამას ნიშნავს ეს 4/4. 4/4 ერთია, 3-ს დამატებული ის ერთი არის 4. წავშალოთ ახლა ესენი, არ გჭირდება. ანდრია, შენ აუხსენი შენ პატარა ძმას? ოჩა. 5/2/9-ს დავამატოთ 7/9. ეს არის 5/2-ს დამატებული 7, 9/9. აბა, ლუკა, მითხარი ამის პასუხი რა იქნება? რა იქნება? კოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ ეხლა ჩემთან ერთად ლაპარაკობდი და 5/9/9 იგივე არის, რაც 5/9-ს დამატებული 9/9 არის 1, ანუ ამის 5-ს დამატებული 1, ამის პასუხი 6 იქნება. 3/1-ს დავამატოთ 7/1. ეს არის 3 და 1-ს დამატებული 7 არის 8/1. ანუ 3/8/1. აბა ლუკას დაეხმარე ანდრია, რამდენი იქნება პასუხი? ყოჩა, 4/4-ო, ხო? მართალია. შემდეგი 6/3-ს დავამატოთ 10/13. ეს არის 6/3-ს დამატებული 10, 13/13, ანუ ეს არის 7/. შემდეგ 5/1/6-ს დამატებული 5/6, ეს არის 5/6/6, ანუ ამის პასუხი იქნება 6. შემდეგზე გადავიდეთ. მე-7. 2-ს დავამატოთ 4/13. ეს არის 2 გადავა და 4/13 მიეწერება. 2/4/13 როგორი წილადია? შერეული წილადია. ყოჩა. აბა ჩემთან ერთად ილაპარაკე. ლუკა 3/11 დამატებული რამდენი? 5/11. ყოჩა, 3/11 დამატებული 5/11 რამდენია? 3 გადავა და 5/11 მიეწერება. მე მესმის ყველაფერი შენ რომ ჩემთან ერთად ლაპარაკობ. 6 დამატებული 3/17. ლუკა, ეს რა იქნება ამის პასუხი, აბა? ხო, აბა თქვი? ყოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ თქვი იქ 6/3/17. აბა, ან დედიკო, ან მამიკო გიკონტროლებს, ან ანდრია გაკონტროლებს შენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ მარტო არ ხარ იქ. შემდეგი 5-ს დავამატოთ 1/9. აბა გელოდები ამის პასუხი რა იქნება? ხო, გელოდები როგორ? ყოჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ლუკამ ჩემთან ერთად თქვა 5/1/9-ო. შემდეგ 9/11-ს დავამატოთ 3/20. აბა მითხარი, ლუკა, მითხარი ცოცხლად პასუხი? აი, ცოცხლად მითხარი. ხო, როგორ? ყოჩა, აი, ლუკამ სწორად თქვა აქ 9 და 3/20-ო. შემდეგ 4-ს დავამატოთ 5/17. რა იქნება ამის პასუხი? აბა ჩემთან ერთად 4-ს დამატებული 5/17-ის პასუხი რა იქნება? აბა გელოდები როგორ სწორად? სხარტად ვითხარი, აბა 7/5/17 არა, 4 გადავა, აი შესვლა დაუშვიშე. 7/5/17 არა, ამის პასუხი არის 4/5/17. ყოჩა. შემდეგ აი გამოასწორე ახლა შენი შესვლა. 6-ს დავამატოთ 2/13. ეს უდრის. აბა მითხარი, ლუკა? ანდრია გააკონტროლება რას ლაპარაკობს, კიდე არ დაუშვას შესვლა, აბა 6 დამატებული 2/13 პასუხი გელოდები. ყოჩა, აი გამოასწორა ლუკამ, გამოასწორა 6 და 2/13 არისო. აი მართალია, მე გავიგონე ეს ყველაფერი. შემდეგი არის 4/9-ს დავამატოთ 3. ახლა პირიქითა, მე რა წესი გასწავლეთ თქვენ, ბავშვებო, ლუკა და ანდრია და ლუკა. ესე იგი, რა მნიშვნელობა აქვს? ანდრია და ლუკა. ლუკა და
დრია, აი უყურე, ანდრია და ლუკა, ლუკა და ანდრია. აქაც იგივეა, 2-ს დამატებული 4 მე-13 და 4 მე-9-ს დამატებული 3 შესაკრებთა ადგილების შეცვლით, აი უყურე, ანდრიას დამატებული ლუკა და ლუკას დამატებული ანდრია ერთი და იგივეა. ანუ აქ მათემატიკურად ეს ასე ფრაზა, ასე წესი ასე გამოითქმება, შესაკრებთა ადგილების შეცვლით ჯამი არ იცვლება. აქ იყო 2 დამატებული 4 მე-13 და აქ 4 მე-9-ს დამატებული პირიქით ეწერა. აქ პასუხი რა იქნება? 3 და 4 მე-9. ყოჩა, აი მე უკვე გძნობ რომ თქვენ ჩემთან ერთად სწორად ლაპარაკობთ ჩემო პატარა მეგობრებო. ასე ვიტყვი მე 5 მე-7-ს დავამატოთ 2. რამდენი იქნება პასუხი ლუკა? აბა მითხარი ცოცხლად. ხო, როგორ? დიახ, აი აქ იქნება, მე უკვე დავწუნდი რომ შენ სწორად ლაპარაკობ იქ ჩემთან ერთად. 2.5 მე-7 დიო თქვა იქ ლუკამ. შემდეგი 3 მე-13-ს დავამატოთ 5. ლუკა გელოდები, აბა მითხარი ამის პასუხი. ყოჩა, აი ლუკა მას თქვა 5 გადავწეროთ და 3 მე-13 მივაწეროთო. 5 3 მე-13 მივაწეროთო. 6 მე-17-ს დამატებული 1. აბა მითხარი ლუკა კიდევ ერთხელ ანდრია გააკონტროლე შენი ძმა? არ თვალს შესტომით? ყოჩა, აი ლუკა მიაძახა, მე დარწმუნებული ვარ რომ აი გძნობ რომ 1 და 6 მე-17 თქვა. აბა ჩემთან ერთად წაიკითხე. წაიკითხე. ყოჩა, 5 მე-19-ს პლუს 3 თქვა ლუკამ. რა იქნება ამის პასუხი ლუკა? აბა დაფიქრდი სწრაფად, უფრო ცოცხლად. ყოჩა, აი 3.5 მე-19 იქნება. 6 მე-11-ს დავამატოთ 9. აბა შენ წაიკითხე, მე როგორ წავიკითხე ისე, ლუკა? 6 მე-11-ს დიახ პლუს 9. რა იქნება ამის პასუხი? 9 და 6 მე-11. აი სწორად ლაპარაკობს. ყოჩა. შემდეგი, ახლა გადავიდეთ ჩვენ ბოლო საკითხი, რომელიც ჩვენ ავხსენით, ეს არის 8 და 5 მე-7-ს გამოვაკლოთ 2 მე-7. 8 გადავა 5-ს გამოკლებული 2 3 მე-7-დია. 9 და 2 მე-13-ს გამოვაკლოთ 1 მე-13. 9 გადმოვა, აბა ჩემთან ერთად 2-ს გამოკლებული 1 მე-13 მიეწერება. 5 და 7 მე-17-ს გამოვაკლოთ 4 მე-17. მე შესტომა დამიშვია უკაცრავად, აი აქ შემდეგი საკითხი ყოფილა. ანდა იყოს ეს, აი არა უშავს. იყოს ეს გავაგრძელოთ. ეს არის 5 და 7-ს გამოკლებული 4 3 მე-17 მიეწერება. 6 და 8 მე-13-ს გამოვაკლოთ 5 მე-13. აბა ლუკა ჩემთან ერთად 6 გადმოვა 8-ს გამოკლებული 5 3 მე-13. ყოჩა 10 და 7 მე-11-ს გამოვაკლოთ 4 მე-11. 10 7-ს გამოკლებული 4 3 მე-11. 9 7 მე-19-ს გამოვაკლოთ 4 მე-19. 9 გადმოვა 7-ს გამოკლებული 4 3 მე-19 მიეწერება. 1 ეს იყო სინამდვილეში, ხო, არა უშავს, ადგილები შეუცვალოთ. შემდეგი მე-10, აი 10 საკითხი შევისწავლეთ ჩვენ. 8 მე-11-ს გამოვაკლოთ 2 3 მე-11. აბა ჩემთან ერთად წაიკითხე ლუკა. 8 მე-11-ს გამოკლებული 2 3 მე-11. 8-ს გამოკლებული 2 6 8-ს გამოკლებული 3 რამდენია? 5 მე-11 მიეწერება. 7 6 მე-13-ს გამოვაკლოთ
2.4. 7 გამოკლებული 2, 5.6 გამოკლებული 4. რა დავწერო აქ? ჩემთან ერთად. ყოჩა, 2.13-ო მე გძნობ აქედან რომ ლუკა ლაპარაკობს სწორად. აბა ჩემთან ერთად წაიკითხე? ჯერ შენ წაიკითხე? ყოჩა, მერე გამოკლებული? ყოჩა, ახლა მე წავიკითხავ სწორად. 8.16-19-ს გამოკლებული 4.10-19. 8-ს გამოკლებული 4, 4.16-ს გამოკლებული 10, 6.19 მიეწერება. 7.2-13-ს გამოვაკლოთ 4.1-13. 7-ს გამოკლებული 4 არის 3.2, 2-ს გამოკლებული 1, 1.13 მიეწერება. 9.11 მე-17-ს გამოვაკლოთ 4.5. ეს უდრის 9-ს გამოკლებული 4, 5.11-ს გამოკლებული 5, 6.17 მიეწერება. 10.8 მე-13-ს გამოვაკლოთ 4.4. ეს უდრის 10-ს გამოკლებული 4, 6.8-ს გამოკლებული 4, 4.13 მიეწერება. Так, შენიშნა. აბა მითხარი, 2/7 მთელამდე რამდენი აკლია? აბა აუხსენი ლუკა შენ ძმას. 2/7 მთელამდე აკლია 5/7. 3/10 მთელამდე რამდენი აკლია? 10 უნდა გამოაკლოს 3 და ის უნდა თქვა, ანუ 7/10 აკლია. აბა თქვენ ანდრია შენ თვითონ შეგიძლია უთხრა 3/5 მთელამდე რამდენი აკლია თქო? მართალია 2/5 5 გამოკლებული 2, 3 არის 5 გამოკლებული 3 არის 2/5 აკლია. 3/20 მთელამდე რამდენი აკლია? როგორ უნდა გავიგოთ? 20-ს უნდა გამოაკლოს 3 არის 17/20. ყოჩა. შემდეგ 3/14 მთელამდე რამდენი აკლია თქო? შენ შეეკითხე ანდრია. რა უნდა გიპასუხოს? 14-ს უნდა გამოაკლოს 3, 11/14 აკლია. აი ესეთი შეკითხვები შენ თვითონ დაუსვი და შემდეგი გაკვეთილისთვის ბევრი ნავარჯიშები უნდა იყოთ ამ თემაზე. მადლობა ბავშვებო, ყურადღებისთვის.